ხარაგაულის რაიონული საავადმყოფო ერთი წლის წინ ებრაულმა კომპანია ადითმა შეისყიდა, თუმცა ამ ხნის განმავლობაში რამდენიმე ოთახის ზედაპირული შეთეთრების გარდა საავადმყოფო შენობაში არაფერი შეცვლილა. მატერიალურ-ტექნიკური ბაზის არ ქონასთან ერთად სამედიცინო პერსონალი ხელფასების სიმწირესაც უჩივის, როგორ პირობებში უხდება ხარაგაულის მოსახლეობა სამედიცინო პროცედურების დავანახეთ ჩვენ სიუჟეტში. ხარაგაულის რაიონში ერთადერთი საავადმყოფო მწვავე პრობლემის ფონზე მუშაობს. საავადმყოფოს შენობა ავარიულია და რემონტს საჭიროებს, თუმცა მფლობელი კომპანიის მიერ დაფუძნებული შპუსო ადითი ხარაგაული საავადმყოფოს მოვლაპატრონობაზე აღებული ვალდებულებების შესრულებას ვერ ახერხებს. ამის მიზეზად ადითი ხარაგაულის ადგილობრივი ხელმძღვანელები კომპანიის თბილისის ოფისის პოზიციას ასახელებენ. უნდა დაწყილიყო მშენებლობა სტაციონარის. ძირითად ერთადერთი აი ეს იყო და დანარჩენი ახლა რა ვალდებულებაც აიღო ის კიკეთება, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. საავადმყოფოს მეტპერსონალისთვის ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა დაბალი ანაზღაურება, რადგან მათი თქმით მფლობელი კომპანია შემოსავლის მეტწილ 60%-ს თავად იტოვებს. შესრულებული სამუშაოს 35%-ს გვაძლევს ჩვენ. რასაც შევასრულებთ სამუშაოს 35%. ამ 35%-დან ხდება მერე გადანაწილება ექიმზე და ექთანზე და სანიტარზე. 60, 30 და 10%. 60 ექიმს, 30 ექთანს და 10% სანიტარს. კეთევან აბრამიშვილის თქმით, ხშირად თანამშრომლებს ამ წირი ანაზღაურების მისაღებადაც პროტესტის ღიად გამოხატვა უწევთ. კომპანია ადითის თბილისის ოფისში კომენტარს არ აკეთებენ. იმ მიზეზით, რომ ჰოსპიტალების გაერთიანების ხელმძღვანელი ამ დროისთვის ისრაელში იმყოფება. ჩვენ პროტესტი გამოუხატეთ თანამშრომლებმა ხელფასთან დაკავშირებით, იმან რომ არ ქონდა მიღებული მარტი, აპრილი, მაისი და ეს იყო ივნისის დასაწყისში. ივნისის დასაწყისში, ესე იგი სამთვიანი დავალიანება მაინც იყო. რაიონული საავადმყოფოს გარდა ხარაგაულში არის კიდევ ერთი კლინიკა, რომლის მშენებლობა ქართულ ჯგუფმა გასული წლის დეკემბერში დაასრულა. თუმცა ობიექტის ჩაბარებამდე რამდენიმე დღით ადრე კლინიკაში ხარაგაულის გამგებელი რამდენიმე თანხლებ პირთან ერთად შევიდა და სამუშაოების შეწყვეტა მოითხოვა. მას შემდეგ ახლადაშენებული კლინიკა უფუნქციოდ არის დარჩენილი.